გამარჯობათ ხალხო. CS:GO skin-ზე ვართ. გვაქვს 1973 აშშ, ხო და მე გრიგალა, ცოცარი და მიშა ვართ. და დღეს დავიმხობთ თავზე. კაროჩე, კიდე გვაქვს ესეთი პრიზები თქვენთვის. 10-ს თუ შეიტანთ სიტყვაზე, არის 368-იანი, ანუ აუცილებლად უნდა გამოიყენოთ, ოღონდ პრომო აკებსტარ შეტანის დროს პრომოში წერთ უეჭველი აკებსტარს, ოღონდ ანუ თუ არ ჩაწერთ არ იმოქმედებს და მაგიტო გეუბნებით. ეს გათამაშება ზოგადად არის რენდომად რა, რენდომად კეთდება ეს ყველაფერი. შეიძლება ნებისმიერმა ხვალ შეიტანოთ და პროსტა ესე რენდომად ეგრევე როგორც კი შეიტანთ, ამოვარდება რომ მოიგეთ ეს სკინი რა. 15-იანი და 5-იანი. აგერ აწერია ფასების 15-იანზე ძალიან სერიოზული პრიზია, რავი, Butterfly 758 ღირს. ხო და რა ვიცი, წარმატებებს გისურვებთ ყველას. კოკა ხელფასზე კი შეიტანს ის აგერ ჩემი ძმა და ეს. კაი, ამას გავხსნი ერთს. დიახ, მითხარით ან ცოცა? დღეს გატანა იქნება? რამე ისეთი სიტყვები არ თქვა, კოკა. თორე AI ისა აქვთ რა დაყენებული. ანტი როგორ უნდა თქვა, ჩეთი? არ გინდა, არ გინდა. ანტი რაღაც, ხო? რას ნიშნავს ისე ეგ? ანუ ანტი რა არის? ანტი ბილწ სიტყვაობა. არა, მაგას იმიტომ ვამბობ, რომ არ ახსენო მაინც, რავი, არაფერი გადადომბე. რა უნდა დამადომ კაცო, AI-ს ისა აქვთ დაყენებული, ანუ ბოტი, რომელიც განიხილავს იმეებს რა და სიტყვები რამე ისეთი არ უნდა თქვა რა, რომ არ აღიქვას რაღაცად. დავაი მითხარით, რომელიც მოგწონთ გაგიხსნით ნებისმიერს. აუ, აი ეს ფრთებიანი 45 დოლარი. დავაი. ერთი? ორი. ეს რო ვკითხე მაგიტო თორე მაგამდე ერთი უნდოდა. აი შენ მოგვ. ვერაფერი. რატო რა ეს? ვერაფერი ვერ გაისროლე 30. მიშა. გასაგებია. ხო. მითხარი. ანუ ჩემთან ეკრანი არა ჩანს გაზიარებული და რავი როგორ გითხრა. უკვე შენი პრობლემაა მიშა. მე გადი და ახლიდან შემოდი მიშა. ჩემი ემოცი ხო იმ ფერებშია დაახლოებით დრაკონი და მე გავხსნიდი, იმიტომ რომ დღეს ძალიან ისე იყო. სად არის შაშა? ბისთი რა არის მისა? დაბლა არა, მარცხნივ ეხა. არა, მაგის დაბლა. ეს მე მინდა კოკო ჩადექი რიგში რა. აა, ბისთ კეისი. დავიღალე. გადადი რა. გადადი, გეხვეწები დანაზე, გადადი რა. რა დანა მარტო შეჩემა kill confirmed იდო აქეთ. აქეთ ხო, ის აღარ შენ. მე დავაი მითხარ. ეს? ო, ამის ერთი წუთი მიშა და ეხავა. ერთი წუთი ძამე. აი, ბრელოკია. სულ მაგა ძალიან იაფი ღირს. არა. ხო, არ ვიცი, ძალიან იაფი, მაგრამ. სკინები არ შეაფასოდ ვალუტაში, წინასწარ გეუბნებით. ესე იგი, რომელზე მითხარი, რადიაცია სადაა? მაღლა, აი ყვითელი თუ რავი რა ფერი არის. აა, აგერ ეს. რამდენი ცალი გინდა მიშა? 1, 2 და 3-ია რა? 1, 2 იყოს. დავაი ძამი კელა. ეს წესით არ უნდა იყოს სული USB. კაი, მოდი ეს გავხსნათ ეხა. აწეული პროცენტით ერთი ცალი, აბა. ჰოული ხო? წადი შენი დედაცვატირე რა. აა, ანარქია. კაი. მითხარი აბა კოკა. თუ გინდა დაბლა ჩამოვალ, დაბლაც არის. არა, მაღლა იყო ლამაზი ქეისები რაღაც. მიდი მითხარი, ჰა, მაშინ. მაშინ აი მარჯვენა კუთხეში რო არის სულ. ეს? მე ბოლოს წინა რიგში, არა მაგის დაბლა. ეს? არა, მაგის მარჯვნივ. ეს? მარჯვენა კუთხეში, ხო? ო, 200 დოლარი. აქ ბიჭო. შენი დედა ვატირე, დააგდე წესიერი. მითხარი აბა, ხრიგალ. მე იმის გამიკეთე ორნახევრიანი ის რო არის მაღლა, ეგ გამიკეთე იმაზე ჯესტერ მოუდზე. და რასაც დააგდეს, მერე აპგრეიდში გამიშვი. ეს? აი ეგ, ხო, ეგ გადამიყვანე იმაზე, ჩაფტერზე. დებილობა ბრატ. ჩემი შვილი. მეგონა სამს გამიხსნიდი, მაგრამ არა უშავს. ვერ ვცდი. ოხ, შენი დებილი დედა ვადირე. გადადი, გადადი, გადადი. ვა. ის რატო ღირს ეს ფასი? კაი, მოდი აბა 1 5 ხ ნახოთ. წადი შენი. ხუთს არა, მაგრამ ორი x აგდებთ. კაი. მოიცა, აქ რაღაცეები მე მგონი არ გავყიდე, ხო? არა. ხო, ოთხს რაღაც ისაა, გავაჯმევინოთ, რა გვინდა. კაი, დავაი, აბა მიდი, მიშა. თქვი შენი სიტყვა რომ ხარ მართალი გულის სიღრმეში ამის თქმა გინდა. აი ეს რაღაცა. აი ეს გინდა ხო? ხო, ეგ. ეგრევე მივხვდი. რამდენი? არა, ეგ შენ გადაწყვიტე მე რა ვიცი. აჰა, ჩემო პატარა. ოპა! არა, ცუდი მე მგონი. პროფიტი იქნება. მიშა, დავაი. აირჩიე რამდენი x-ი გინდა, ანუ რაც უფრო მეტს უთითებ, მით უფრო შანსი ნაკლები გაქვს რა მოგების. ორი. ორი. კაი, რომელი სკინი მოგწონს? რავი, დანა რამე ლამაზი. აჰა. აი, აჰა, ეს იყოს. ოპა, ხედავ შენა? მიშა, დავაი. დავაი, მიშა, სლედუში. რა? კიდე. მოიგე. 512-იანი. ეხლა გაყიდე და სხვამ გააკეთოს. ე ბიჭო. რამდენი მითხარი, რამდენი x? 2x-ის. დავაი, ეს იყოს მაშინ, მოიცა. 2 და იყოს რა? იყოს ეს. არა და მარცხნივ და ახლა 5x-იც დააგდებ და არა დააგდებ. კაი, მოდი ეხა იაფიან შევიდეთ და ჯესტერით გავხსნათ სამი ცალი. არა, შენი დედა ვარ. ის ხელთათმაზე გადასულიყო ეს ხელთათმაზე. ვაფშე არაფერი არ დევს ამ ყუთში, ძმა. ძმაო, ძმითა ხარ ძლიერი. ეს ფაქტი უკვე ძალიან არ არა, არა. ქამბექი უკვე ძალზედ რთულია. კაი, მითხარი რეალ, მიდი აბა. ქამბექი თუ გვინდა. თქვი, ჰა, დავაი ისეთი რომ დავაქამბექოთ. ჩემი ქეისი და აპგრეიდში გამიშვი, ხო? აჰა, სამი. არ ყოფნის. ზუსტად გამოვდივარ, არ ყოფნის, კაი, ორი იყოს. და ეგრევე აპგრეიდი 5x-ი. აი ის ერთ წუთი რა არის ჯერ. ოპა! აი აპგრეიდი 5x-ი. ეხა აიჭვი შენ. მარჯვნივ. იყოს? წავიდა, წავიდა. მიგითხარი შენ აიჯვი თქო თავზე. არ აგდე. რა 5x-ი შეჩემა, რაღაცა 2x-ი მაინც თქვი თავიდან. ვიდეოსთვის კი იქნებოდა მე ვიდეოზე ვიზრუნე. ვიდეოზე იზრუნე, მორჩა ვიდეო. მაგრამ იზრუნა. ხალხო, გვაბოლებს. გათამაშების შესახებ გითხარით, პრომო თუ ვერ დაიმახსოვრეთ აღწერაში წერია ხოლმე უბრალოდ და გაკოცეთ შემდეგ ვიდეომდე დროებით. უი, არ დაგავიწყე, ის რა ქვია. რა აბა? ამას ბეგიზედებ რო იცოდე, სახელი ჩაწერეთო რო იცოდეთ. ხო, სახელი ნუ ჩემი არხის სახელის პონტში გეუბნებით ხოლმე რა. მთავარი რაც არის. ხო, აღწერაში წერია ხოლმე, აკებსტარ უნდა ჩაწეროთ რა. შეტანის დროს. დროებით.